საღამო მშვიდობისა ძვირფას ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2191 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა შეადგენს 163,270 ლარს და გარდა ამისა, ასევე მატულობს მეორე საფუძვე კატეგორიის თანხაც, რომელმაც 41,000 ლარს გადააჭარბა და ეს სოლიდური თანხები ელოდებიან თავისი იღბლიან მფლობელებს და ამისათვის კი მე უნდა ავამუშავო ჩვენი ლოტოტრონი 2491-ად. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, განსაკუთრებით მათ, ვინც ბილეთით ხელში გვიყურებს და ელოდება თავისი იღბლიან კომბინაციას. ვნახოთ რა შემოგვთავაზებს დღეს ჩვენი ლოტოტრონი, თუმცა ზუსტად ვიცი, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებთ და გავაბედნიერებთ და სანამ ჩამოვდება პირველი ბურთი, ტრადიციულად მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს და მაშ ასე პირველი ბურთი გამოჩნდა და ეს არის 29. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია. იმედი მოგვს ეს რიცხვი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში. ვნახოთ რა იქნება მეორე ბურთი და ეს არის 12. 29 და 12, ორი ბურთი უკვე გამოავლინა ჩვენმა ლოტოტრონმა. ვინც ჩვენი ერთგული მაყურებლები ხართ, იცით რომ ორი ციფრის დამტკევის შემთხვევაში თქვენ ხდებით მეხუთე საფუძვე კატეგორიის მოგებული. ამასობაში მესამე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 23. 29, 12 და 23, საინტერესო კომბინაცია გვაქვს. ვნახოთ რა იქნება შემდეგი. გამოჩნდება თუ არა დღეს ოქროს ბურთი, ვნახოთ და მაშ ასე მეოთხე ბურთი არის 1. კიდევ ერთხელ გადავიმეორებ, 29, 12, 23, 1 და მეხუთე. ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი არის 14. ესე დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 29, შემდეგ 12, 23, 1 და 14. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2491 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე და სანამ გვეცოდინება რამდენ თქვენგანს გაუღიმა დღეს იღბალმა, მინდა შეგახსენოთ, რომ საქართველოს ეროვნული ლატარია ათამაშებს ორ ჯეკპოტს, ერთი ჯეკპოტი თამაშდება ჩვენთან 5.35 ოქროს ბურთში და ჯეკპოტის თანხა შეადგენს 163,270 ლარს და გარდა ამისა მეორე ჯეკპოტი თამაშდება ტირაჟიანი ლოტო 6.42-ში, სადაც თამაშდება ნახევარ მილიონ ლარზე მეტი, ასე რომ იჩქარეთ, ეწვიეთ ჩვენ საიტს loto.g, ან მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინეთ ჩვენი ბილეთები და გახდით ჩვენი მრავალრიცხოვანი გუნდის წევრი და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 654-ს, გათამაშდა მეოთხე და მეხუთე საფუძვე კატეგორია. ვულოცავთ ჩვენს მოგებულებს, ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.